და პახოდო ისვი. აი ხო გითხარ წეღან? ზემოთ. ძალიან ბევრი რამ ვისწავლეთ ამის, ჩემთვის ძალიან ბევრი რამე იყო უცხო. ძალიან კარგად აგვიხსნეს ჩვენმა ჯარისკაცებმა ყველა იარაღის მნიშვნელობები და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამის მერე მეცოდინება ყველაფერი სამხედრო საქმიანობის შესახებ. თავდაცვის სამინისტრომ მოგვცა ეს საშუალება, რომ ბავშვებს გავაცნოთ ადგილზე, სწორედ ჩვენი შეიარაღებული ძალები რა ტიპის იარაღს იყენებენ, ბავშვები ძალიან დიდი ინტერესით გაეცნენ ამ ტექნიკას და შესაბამისი მოტივაციაც ბიჭებს განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, გაუჩნდათ, რომ შეიარაღებულ ძალებში მონაწილეობა მიიღონ.